მაგას სალამებით, მე ვარ Crazy Matt, დღეს მე უნდა შემოგთავაზოთ Clash Royale. ანუ დავამონტაჟე ამ ვიდეო, როგორც ხედავთ, ნუ ონლაინში არ ვიღებ გეტყვით, რომ კომენტარები არ დაწეროთ. და უნდა შევაჯიბე, რომ ერთმანეთს ქარდები, ანუ უნდა ჩავატალო ოლიმპიადა, როგორც სათავიდან ამჩნევთ. ნუ ვაჯიბრებთ ერთმანეთს Dark Prince, Prince Ice Wizards, ასევე Mini Pekas, ასევე Goblins და Ice Spirits. ხო. ანუ ეს არის მეორე ჩემი ბაზა, რომელსაც შეუტევ და ის იქნება უმოქმედოდ, რადგან მოხერხდა ეს ოლიმპიადა, ანუ ჩატარდეს ოლიმპიადა. ანუ თავდაპირველად ჩვენ გავუშვებთ, ანუ შევაჯიბრებთ Ice Spirits და Goblins. ნახოთ რა იქნება. დავსვათ და ნახოთ რომელი გაასწრებს. ანუ შემდეგ თქვენ მოგანდებთ, მე არ ვიტყვი ზუსტად რომელმა, ანუ რომელი უფრო სწრაფი იქნება, რადგან არ წამოვიდეს კომენტარები, რომ შენ არასწორად ვთქვიო. აი, როგორც ხედავთ, ახლა შეიძლება რა კურსი და თქვენ გასაზღვრეთ თუ რომელი არის სწრაფი. მე დავამონტაჟე, ჩემი საქმე იყო დამონტაჟება. თავარია თქვენ დალაიქოთ თუ ალბათ 150 ლაიქზე, ანუ 150 ლაიქ მოწონებაზე გადავიღებ შემდეგ ნაწილსაც, ანუ სხვა კარებს შევაჯიბრებ ერთმანეთს. ანუ ამჯერად Mini Pekka და აი ელექტროვიზატის ჯერია, მოდიშით. კი, ელექტროვიზატის ჯერია და აგე გაჩერდნენ და შეაფასეთ თქვენ რომელი უფრო სწრაფი იყო. არ ვიცი მე ზუსტად ვერ გეტყვით დანამდვილებით რომელი უფრო სწრაფი იყო, რა თქმა უნდა. და დაგვრჩა ერთი წვილი. ნახოთ, დაველოდოთ, ჯერ ამათმა აიღონ პრინცი და Dark Prince. ნახოთ რომელი უფრო სწრაფი აღმოჩნდება ამ ორს შორის. 1 2 3 და წავიდა, ნახოთ რომელი გაასწრებს. დავაელოდოთ და გამოჩნდება სხვა, ანუ მეორენაირი რაკურსით. აი, როგორც ხედავთ, გამოჩნდა მეორენაირი რაკურსით. თქვენ შეაფასეთ, რომელი უფრო სწრაფი იყო. იმედია, კარგად დავამონტაჟე, მოგეწონათ. არ ვიცი, გამოხატეთ ლაიქების საშუალებით და კომენტარებით შემიფასეთ ნაშრომი. არ ვიცი თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა. გადავიღებ შემდეგ კარგებსაც თუ ავა, კიდევ ერთხელ მეორე 150 მოწონებაზე ეს ვიდეო, გადავიღებ სხვა კარგების ოლიმპიადასაც. ნუ ამათ დავსავიზრე ისე, რომ აზრი არ აქვს, გონებს გობლინი გაასწრებს, რა თქმა უნდა. ნუ ის ჩხარდება, მაგრამ გობლინები საკმაოდ სწრაფები არიან და აიღებს მალე ხა იმ. მორჩა, სულ ეს იყო. იმედია, მოგეწონათ და ლაიქეთ და კომენტარებით გამოხატეთ თქვენი მოსაზრებები ვიდეოს შესახებ. და აბა მომავალ შეხვედრამდე. კარგად.